Tbilisi da regionebshi Alivo imerteba traditsiulat 7 ianuars momlotsvolta da mgalobelta gundi msloobas aqobs da mokalakeebs Kriste shobas axarebs. Msloobis monatsileebi Tbilisi pirveli respublikis moedanze sheikribnen da parlamentis Tbilisi sakrebulosa da prezidentis sasakhlisknen gaimertnen. Kerzo Keso Kapianidze imqopeba axla parlamentis shenobastan da mas pirdapir etershi chavrtavt. Keso gismet. Shobis maharoblebistvis საკანონმდებლო organostan პირველი გაჩერება იყო პირველი რესპუბლიკის მოედნიდან მახარობლები დღეს 2 საათზე დაიძრნენ მათ კი ქვეყნის მთავარ ქალაქის მთავარ გამზირზე საკანონმდებლო organostan შეკრებილ მოქალაქეებს ქრისტეს შობა ახარეს და მიულოცეს საკანონმდებლო organodan პარლამენტის თავმჯდომარე დეპუტატებთან ერთად შეხვდა მახარობლებს და სხვადასხვა საჩუქრები გადასცეს მათ. Შალვა პაპუაშვილმა მოქალაქეებს დღევანდელი დღე მიულოცა, დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მათ ქართველებს და მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს ოჯახსა და ქვეყანაში მშვიდობა უსურვა. Მსვლელობა გაგრძელდა საკრებულოს მიმართულებით, სადაც გაჩერდნენ მახარობლები და სადაც მიიღეს საჩუქრები. Შემდეგი გაჩერება მათი იქნება პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, ხოლო დღევანდელი ალილოს მსვლელობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც 4 საათზე ჩატარდება პარაკლისი. Დღეს მსვლელობის შედეგად შეგროვებული სურსათცანოვაგე და საჩუქრები სამების საკათედრო ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში შეინახება. Ის ორი დღის განმავლობაში გადანაწილდება და 9 დეკემბერს მათ უკვე გადასცემენ მოხუცთა თავშესაფარს, ბავშვთა თავშესაფარს და პენიტენციურ დაწესებულებებს. Ვინც ვერ შეძლო ეკლესიაში მოსვლა და აი ამ სიხარულის შეხვედრა წირვით, ჩვენ მივდივართ მათთან და ჩვენ თვითონ ვახარებთ ქრისტეს შობის შესახებ. Ასე რომ ეს ტრადიცია მისმა უწმინდესობამ აღადგინა, უკვე მრავალი წელია ესეთი მსვლელობა ეწყობა, ლოცვითი მსვლელობა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. Ეს არის ზეიმი, რომელიც ყველამ ერთმანეთს უნდა მიულოცოთ, ვახაროთ. Ამ დღეს მე ადამიანები გასცემენ სურსათცანოვაგეს, გროვდება უამრავი და შემდგომ დღეებში ურიგდება მოხუცთაში თავშესაფრებს, გაჭირვებულებს, ბავშვთა თავშესაფრებს და ესეც ერთგვარი სიკეთის ზეიმია ესეც და შობის დღესასწაულს მოყვება ეს ზეიმი, რომ სხვა ადამიანებიც გაახარო შობის დღესასწაული. სულიად საქართველოს მიულოცავ ამ დიდ დღესასწაულს, შობის დღესასწაულს, იხარეთ იმრავლეთ, ყოველივე საუკეთესოს გესურვებთ. Რა თქმა უნდა, ყოველ წელს ვიღებთ მონაწილეობას მე და ჩემი ოჯახობით, ასე ვთქვა და ეს დითეული ქართველისთვის ტრადიციაა, ჩვენი წინაპრებიდან მოტანილი და ეს ტრადიცია ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ამ მომავალმა თაობამ და ჩვენ შვილებს გადავცეთ ეს ტრადიცია, რადგან ეს ოდითგან ესე იყო და რა ვიცი, აი გულმოდგინეთ, უნდა ჩავებათ ამ ნადლიან საქმეში. ჩემთვის ალილო არის უკვე მე-12 წელს ითვლის და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ ამის გარეშე არც კი წარმომიდგენია შობა რომ დგებოდეს. სრულიად საქართველოს, ჩვენს თანამემამულეებს ქვეყნის გარეთ, ყველას ვულოცავ შობას, უსურვებ დღეგრძელობას, უსურვებ სიკეთეს, სიმშვიდეს ოჯახში და ოჯახს გარეთ და მე ვისურვებდი, რომ ყველა ამ განსაკუთრებულ დღეს დაფიქრებული იყოს იმაზე, რომ თავი არის ადამიანებმა სიკეთე დავთეს ამ ქვეყანაში. საქართველოს მოსახლეობას ვულოცავ შობას, ბრალას დაესწარით და მე რა ხევანდელ დღეს პირველად ღებულობ მსგავს ივენტში მონაწილეობას, ჩვენთვისაც საინტერესო იყო და მე მგონი ბავშვები ძალიან გაერთნენ, იმიტომ რომ რაღაცა საჩუქრები მიიღეს და მათი ბედნიერი სახეების ხილის ბედნიერება ჰქონდა. Შობის მახარობლებმა საკანონმდებლო ორგანოდან საკრებულოსკენ გადაინაცვლეს, საკრებულოსთან მათ საკრებულოს თავმჯდომარე დახვდა, რომელმაც უშუალოდ გადასცა მიალილოებს საჩუქრები და სხვადასხვა სურსათცანოვაგე. ალილოს ტრადიცია საქართველოში საუკუნეებს ითვლის, თუმცა მისი აღდგენა 2000 წელს მოხდა ილია მეორეს ლოცვაკურთხევით. 2000 წლიდან მოყოლებული ყოველწლიურად ტარდება თბილისში ალილოს
მსვლელობა, თეატრალიზებული მსვლელობა, მარშრუტი, დღევანდელი მარშრუტი დაიწყო, დღევანდელი მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან გადმოინაცვლა საკანონმდებლო ორგანოსთან, შემდეგ საკრებულოსთან, შემდეგი გაჩერება პრეზიდენტის სასახლეა, ბოლოს კი მეალილოები მივლენ სამების საკათედრო ტაძარში, სადაც მთელი დღის განმავლობაში შეგროვებულ საჩუქრებს და სურსათ-სანოვაგეს მიიტანენ, ხოლო 9 დეკემბერს უკვე გადანაწილებული საჩუქრები მივა ადრესატებთან მოხუცთა თავშესაფარში, ბავშვთა სახლებსა და პენიტენციურ დაწესებულებებში. Mădlubă, pierda pierdă și Keso Kapianidze s-a uprobat.